წელს აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერითა და ინიციატივით ადგილობრივებისთვისა და რეგიონის სტუმრებისთვის არაერთი სახელოვნებო პროექტი განხორციელდება, რომელთა შორის წარმოდგენილი იქნება კულტურის სხვადასხვა დარგი. Რა ღონისძიებებია დაგეგმილი ზაფხულის განმავლობაში, თემაზე სასაუბროთ განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილე თეონა ბერიძე მოვიწვეთ. მოგესალმებით, ქალბატონო თეონა. მადლობა, რომ მოხვედით. მივესალმებით თქვენს მაყურებელს და თუნებას დამთხოვთ მინდა ვისარგებლოთ შემთხვევით და მოგილოცოთ საიუბილეო თარიღი, უკვე 24 წელია მაუწყებლობთ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ტელევიზიისათვის. მინდა გისურვოთ შემოქმედებითი წინსვლა, ძალიან ბევრი ერთგული მაყურებელი და ბევრი საინტერესო სიუჟეტი. ძალიან დიდი მადლობა. Და დავიწყოთ თანმიმდევრულად, რომ მივიყვეთ ქალბატონო თეონა, ივნისის თვეში სტრიტ არტ ფესტივალი, როგორც უახლოეს პერიოდში ეს არის დაგეგმილი. ანუ რა სიტუაციებს ეს ფესტივალი, რომ გითხრათ, ვინ მიიღებს მონაწილეობას და რომელი ობიექტები მოიხატება? სტრიტ არტ ფესტივალი, ანუ იგივე ქუჩის ხელოვნება, ქუჩის მოხატულობა, ისტორია საკმაოდ შორეული წარსულიდან იღებს. რეალურად პირველყოფილმა ადამიანებმა დაიწყეს კლდეზე ხატვა და მას შემდეგ მოდის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო ძველი დარგი არის ხელოვნებისა. სტრიტ არტ ფესტივალი ასეთი სახით აჭარაში უკვე არაერთი წელია მიმდინარეობს. ყოველწლიურად მაქსიმალურად ვცდილობთ ხოლმე, რომ მას საერთაშორისო მასშტაბები ჰქონდეს და უცხოელი არტისტების მონაწილეობა იყოს გარანტირებული. მიმდინარე წელსაც მოთხოვნილი იყო, სიმართლე გითხრათ, სატენდერო წინადადებით არანაკლებ 10 ხელოვანის ჩართულობის უზრუნველყოფა, მაგრამ გამარჯვებულმა კომპანიამ dot.com-ამ შემოგთავაზა საერთო ჯამში სადღაც დაახლოებით 28 მხატვარი იღებს მონაწილეობას. მოიხატება დაახლოებით 500 კვადრატული მეტრი ფართობი ქალაქ ბათუმსა და ქობულეთის მუნიციპალიტეტში. მუშაობა უკვე დაწყებულია, ძალიან საინტერესო ახალი ნამუშევრები და ახალი ესკიზები შეიძლება ნახოს როგორც ადგილობრივმა მოსახლეობამ, ასევე ქალაქის დამთვალიერებამ და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის სწორედ ის მიმართულება, რომელიც საინტერესო არის, მნიშვნელოვანია, რომელსაც შეიძლება ძალიან საინტერესო სოციალური დატვირთვაც ჰქონდეს, ვინაიდან თუ კი წინა ნამუშევრებსაც გავითვალისწინებთ, რომელიც უკვე რამდენიმე წელი ამშვენებს არა მხოლოდ ქალაქს, არამედ მუნიციპალიტეტების კედლებსაც, ძალიან საინტერესო გზამდილების გაკეთება შეიძლება, გარდა იმისა, რომ ტურისტული თვალსაზრისით საინტერესო არის, ცნობადობის ამაღლების კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი არის, გარდა იმ ესთეტიკური მშვენიერებისა, რასაც ანიჭებს ხოლმე ადამიანი, იმიტომ რომ ძირითადად არჩევანი კეთდება უსახურ ნაკლებ საინტერესო ბეტონის კედლებზე, რომლის გაცოცხლება და ახალი შინაარსის შეძენა ხდება ხოლმე და ამიტომ მომდევნო წლებშიც გაგრძელდება. აი მაგალითად, მიმდინარე წელს ანბანის კოშკის მიმდებარედ ერთ-ერთი ფრანგი ხელოვანი, რომელიც მთელ სოფლიოში მოგზაურობს და ჩინეთის კედლიდან დაწყებული სხვა უამრავ ადგილას ყავს, აქ თავისი ხელწერა და თეთრი კაცუნები ყავს დახატული, წელს უკვე გამოჩნდა ჩვენი ანბანის კოშკის და ბათუმის იმ ქალაქების რიგებს შორის ჩადგა, სადაც თეთრი კაცუნები ესალმებიან ხოლმე ქუჩაში მოსეირნე ადამიანებს. ძალიან მნიშვნელოვანია და სიახლე არის მიმდინარე წელს. ნიაზ დიასამიძე აკეთებს ვეფხისტყაოსნის ერთ-ერთი აფორიზმის მოხატვას კედელზე, ანუ კალიგრაფიის მიმართულებაც აქტიურად ჩავხდეთ მიმდინარე წელს. ადგილობრივი მხატვრები ამ რამდენად არიან ჩართულები? მიმდინარე წელს ასევე სიახლე გვაქვს, ადგილობრივი მხატვრებით ჩართული არიან. მყავს ერთი ახალგაზრდა ბიჭი, რომელიც ეხლა იდგამს, პირველ ნაბიჯებს ეხლა დგამს ხელოვნებაში. ვერ ვიტყოდ, რომ ჩვეულებრივი მხატვარი ვერ მოხატავს, მაგრამ ეს არის სპეციფიკა, რომელიც ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც ხატვის ნიჭი აქვს, შეუძლია აითვისოს და გააკეთოს. აქ არის საუბარი ტექნოლოგიაზე, მეთოდოლოგიაზე, სურვილზე და ხედვაზე, ბუნებრივია. კი ბატონო, ამ ხრივ ხوار ხორცელდება რაიმე ტრენინგი თუნდაც, რომ აი შეისწავლონ? სიმართლე რომ გითხრათ, კონკრეტულად ტრენინგი სტრიტ არტის სწავლების მიმართულებით არ ხორცელდება, თუმცა ფესტივალის ფარგლებში თავისუფალია დასწრება, თუ შეიძლება ესე ითქვას, ნებისმიერ მსურველს შეუძლია იქვე მიიღოს მასტერ კლასი, თუ კი ხელოვანებთან მივა და ესწრება კონტაქტში შევა, რადგან ძალიან თავისუფალი გარემოა, ძალიან უშუალო გარემოა. მხატვრები, რომლებიც მონაწილეობას იღებენ ხოლმე, ყოველთვის მზად არიან კომუნიკაციისთვის, არიან ძალიან გახსნილები, მოაქვთ თავიანთი კულტურის ნაწილი, ასევე განსაკუთრებით როდესაც უცხოელ მხატვრებზე არის საუბარი, და ასევე ძალიან საინტერესოა მათი თვალით დანახული ჩვენი ქვეყნის ლანდშაფტი, ქალაქის ლანდშაფტი, რადგან სწორედ კონცეპტუალურად გარემო ლანდშაფტში ლანდშაფტთან კარგად მორგებული და შესაბამისი კომპოზიციები იქმნება ხოლმე როგორც წესი. თუმცა ზოგადად სახვითი გამოყენებით და მულტიმედია ხელოვნების მიმართულებით აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო ყოველწლიურად საკმაოდ სოლიდურ თანხას ხარჯავს. ჩვენი პროექტები, რომელიც ტრადიციულად ხორციელდება, ეს გახლავთ საერთაშორისო პლენერები, რომელიც ბათუმში იმართება და რამდენიმე დღის წინ დასრულდა უკვე მეორე ეტაპი, ერთ-ერთი მსგავსი პლენერისა, სადაც ასევე უცხოელი მხატვრები და ადგილობრივი მხატვრები ღებულობდნენ მონაწილეობას. ძალიან საინტერესო გამოფენა იყო, სულ დაახლოებით
ეს ორასამდე ნამუშევარი შეიქმნა ამ ორივე ეტაპზე, რეალურად 20 დღის განმავლობაში 200-ზე მეტი თანამედროვე მხატვრობის ნიმუში დაიბადა ჩვენ თვალწინ, რომელიც ინსპირირებას ასევე მოხდა აჭარის რეგიონში, ბათუმში, ჩვენს გვერდით და ჩვენს თვალწინ, ასე რაღაცნაირი თანამონაწილეები ხვდებით თანამედროვე მსოფლიოში მიმდინარე შემოქმედებითი პროცესებისა, თუ შეიძლება ასე იყოს. უკვე შემდგომ უკვე მან როგორც მაქვს აქვს ჩანიშნული ივლისში მე-11 ჯაზ ფესტივალი გამართება ბათუმში, მოკლედ რო თქვა, ანუ ობიექტები სად გამართება? ზოგადად მთელი წლის განმავლობაში საკმაოდ მრავალფეროვანი კულტურული პროგრამით წარსდგებით ხოლმე მაყურებლის წინაშე, მსმენელის წინაშე, დამთვალიერებლის წინაშე. კარგად მოგეხსენებათ და ამას ვფიქრობ, რომ გრძნობს ნებისმიერი ჩვენი რეგიონის მკვიდრი და არამხოლოდ მკვიდრი, არამედ ჩამოსულებიც. მათ შორის არის ეგრეთ წოდებული ტრადიციული ღონისძიებები, შეიძლება ესე დავარქვათ, ანუ ღონისძიებები, რომელსაც თავისი ლოკაცია კონკრეტული, რომელსაც თავისი თარიღი აქვს, ვადები აქვს და რომლისთვისაც სპეციალურად ქალაქში უამრავი ადამიანი ჩამოდის. მათ შორის ერთ-ერთი გახლავთ ჯაზ ფესტივალი მიმდინარე წელს, როგორც წესი ივლისის მესამე კვირაში ხდება ხოლმე და ლოკაცია ამჯერადაც უცვლელი იქნება. მიმდინარე წელს იქნება სულ 3 დღის განმავლობაში ჯაზ ფესტივალი. გასულ წელს ცოტა უფრო ხანგრძლივი იყო, მაგრამ საიუბილეო წელი იყო და ამიტომ იყო ესეთი ხანგრძლივი პერიოდი. მიმდინარე წელს იქნება 3 დღის განმავლობაში, ლოკაცია რჩება უცვლელი და ასევე შემიძლია გითხრათ, რომ შთაბი ჭდილება, ემოცია და განწყობა იქნება ასევე უცვლელი ჯაზის მოყვარულებს და არამხოლოდ ჯაზის მოყვარულებს, ვეპატიჟებს. აი ამ წლების განმავლობაში მე-11 ჯაზ ფესტივალია უკვე ქადონთე, ანუ მნიშვნელობაზეც რო ვისაუბროთ, ჯაზ ფესტივალის ამდენად მნიშვნელოვანია ეს ასეთი გრანდიოზული პროექტი. დიახ. და შეიძლება გრანდიოზულ პროექტებს, ნუ ბუნებრივია, იმაზე არავინ დაობს და ეხა არ მინდა საერთერო დრო წავიღო იმაზე საუბარში, თუ რამდენად მნიშვნელოვანია კულტურის პოპულარიზაცია, ერის იდენტიფიკაცია, სამუსიკო ხელოვნება ზოგადად, ისევე როგორც ხელოვნების სხვა დარგები, რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანის ესთეტიკური განვითარებისათვის და შემდეგ ადამიანი, რომელიც ხელოვნებასთან არის ნაზიარები, რამდენად კომფორტული არის და რამდენად უფრო ღირებულია მისთვის სამოქალაქო ღირებულებები, სამოქალაქო, ანუ ამ მიმართულებით აღარ გავაგრძელებ საუბარს. ეხა მინდა აქცენტი გავაკეთო იმ მიმართულებაზე კულტურისა, რომელიც განსაკუთრებით პოსტსაბჭოურ სივრცეში ჯერ კიდევ ნაკლებად გვაქვს გაცნობიერებული, თუმცა ეს სტატისტიკურად არის დათვლილი და ამიტომ ხმამაღლა შეგვიძლია განაცხადოთ ამის შესახებ. კულტურას გარდა ერის იდენტიფიკაციისა ძალიან მნიშვნელოვანი როლის თამაში შეუძლია ქვეყნის ეკონომიკური მდგრადობისათვის და ძალიან მნიშვნელოვანი სარგებლიანობა შეუძლია მოუტანოს ქვეყანას ეკონომიკური თვალსაზრისით. ამის საუკეთესო მაგალითად შეგვიძლია კანის ფესტივალი დავასახელოთ, რომელიც ყველა მიცის, ერთი პატარა სოფელი იყო, რომელიც დღეს ცხოვრობს ფესტივალის შესაძლებლობების გამოყენების გამო. მე მგონი მსოფლიოში არ არსებობს ადამიანი, ვინც არ იცოდეს სად მდებარეობს კანი და ფაქტურად საფესტივალო პერიოდში შემოსული ფინანსური ამონაგებით მთელი პერიოდი, შემდეგ მთელი ერთი წლის განმავლობაში არის საკმარისი აი ამ ქალაქისათვის. შესაბამისად ჯაზ ფესტივალი და მსგავსი ტიპის მასშტაბური ღონისძიებები მნიშვნელოვანი არის სწორედ არა მხოლოდ სახელოვნებო და კულტურული თვალსაზრისით, არამედ მნიშვნელოვანი არის ქვეყნის ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისითაც. თუკი გასული სტატისტიკას გადავხედავთ, სწორედ ჯაზ ფესტივალის პერიოდში რეგიონში შემოსული თანხა და აქ არის საუბარი მაღაზიებში აღებული ქვითრის მიხედვით დათვლილი, თუნდაც მე არ მინდა რომ რიცხვი შემეშალოს, მაგრამ 10 ჯერ უფრო მეტად თუ უფრო მეტად არა მეტი იყო ვიდრე მანამდე და შემდგომ პერიოდში, რაც უკვე მიმანიშნებელია იმისა, რომ კულტურას ნამდვილად შეუძლია ძალიან სერიოზული როლი ითამაშოს ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში და ეს გახლავთ კულტურის ის პოტენციალი, რომელიც აუცილებლად უნდა ავითვისოთ განსაკუთრებით ტურისტულად ისეთმა მნიშვნელოვანმა რეგიონმა, როგორიც აჭარა არის, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც აჭარას ნამდვილად გააჩნია ძალიან დიდი შესაძლებლობა ამ კუთხით განვითარებისა. კი ბატონო. და მინდა გადავიდე შემდეგ ქართული ტრადიციული მუსიკის და კლასიკური და თანამედროვე მუსიკის მომოყვარულებისთვისაც მიეცემათ ქართული ხალხური, კლასიკური და ევროპული მუსიკის კონცერტები უნდა გამართოს. ანუ სად გამართება, როგორ არის დაგეგმილი და ვინ იღებს მონაწილეობას? კი ბატონო. მაგ მიმართულებით პირველი კონცერტი მუსიკალურ ცენტრს აქვს დაგეგმილი ანსამბლ შავნაბადასთან და გორის ქალთა კაპელასთან ერთად 2 ივლისს, მე წინასწარ მინდა დავაანონსო. აქ იქნება ძალიან საინტერესო შერტყმა ქართული ფოლკლორისა, კლასიკური მუსიკისა და ჯაზისა, ასევე ძალიან საინტერესო თანამედროვე კომპოზიციები იქნება წარმოდგენილი, ასე რომ ესეთი საინტერესო სანახაობა გველოდება. პირველი ღონისება რაც შემიძლია დავაანონსო, რაც შეეხება დიდ ფესტივალს, ბლექსი არენაზე
ზე იმართება აგვისტოს ბოლოს, უკაცრავად 2 სექტემბერს იმართება ძალიან დიდი ფესტივალი და სწორედ ამ ფესტივალის ფარგლებში ჩვენ წინ წრებით 1 სექტემბერს უკვე ბათუმში ჩავატარებთ ასევე ძალიან დიდ კონცერტს, სადაც მონაწილეობას მიიღებს როგორც ქართული ფოლკლორის წარმომადგენლები, ასევე არაერთი უცხო ქვეყნის ანსამბლები და გვექნება შესაძლებობა დავტკბეთ ფაქტიურად მსოფლიოს ფოლკლორის ნიმუშებით, შეიძლება ასე ითქვას. გარდა ამისა, ქორეოგრაფთა საზოგადოება გვთავაზობს ასევე აგვისტოს თვეში ძალიან საინტერესო ქორეოგრაფიულ და სასიმღერო ხელოვნების ნაზავი იქნება, ერთიანობაში იქნება წარმოდგენილი ქართული ფოლკლორი და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მინდა გითხრათ, სულ რამდენიმე დღეში, ანუ 20 ივნის, აჭარის სახელმწიფო აკადემიური ანსამბლი, სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო აკადემიური ანსამბლი წარსდგება მაყურებლის წინაშე აბსოლუტურად განახლებული პროგრამით. მუსიკალურ ცენტრში იქნება ეს ღონისძიება, ასევე გირჩევთ და მოგიწოდებთ არ გამოტოვოთ 20 ივნისის ქართული ფოლკლორის დღესასწაული. კი ბატონო, და მინდა გითხოთ, ქართული ხალხური უკაცრავად კერამიკის ალქიმია, ასეთი სახელწოდებით ფესტივალი ტარდება, რომელიც პირველად იგეგმება, როგორც ვიცით, დეტალურად რომ გითხრათ, რას მოიცავს. დიდი სიამოვნები, ძალიან საინტერესო და დამაინტრიგებელი სახელწოდება აქვს ამ ფესტივალს, კერამიკის ალქიმია. მოგეხსენებათ, ასევე კერამიკა და თიხის წარმოება უძველესი პერიოდიდან არის დაკავშირებული ქართულ კულტურასა და ჩვენი კულტურის განუყოფელი ნაწილი არის. შესაბამისად, არქეოლოგიურ მუზეუმთან თანამშრომლობით და ერთ-ერთი კერძო სტუდია, რომელიც ასევე სწორედ კერამიკის სწავლასწავლებით არის დაკავებული, შემოვიდა ჩვენთან, განაცხადი და დაფინანსდა მთელი დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში. აქ შეიკრიბება როგორც ადგილობრივი, ანუ აჭარის რეგიონში მცხოვრები, გულისმობ, ასევე საქართველოს დანარჩენი კუთხეებიდან, ისევე როგორც ოსტატი კერამიკოსები, ასევე ხელოვნების უნივერსიტეტის სტუდენტები, რომელიც სწორედ მაგ მიმართულებით სწავლობენ, მათ ჩაუტარდებათ ღიაცის ქვეშ მასტერკლასები. კიდევ ერთხელ ნებისმიერ მსურველს შეუძლია ასევე დაესწროს, ნახოს არამხოლოდ გამომუშავები, არამხოლოდ ტექნოლოგია, როგორ იქმნება თიხის ნივთები, არამედ ფიზიკურათაც შეიძლება თვითონ შეეხოს და თვითონ მიიღოს მონაწილეობა და შემდეგ გვექნება გამოფენა ფაქტურად იმ ხელოვნების ნიმუშებისა, რომელიც თიხის საშუალებით იქმნება. ამიტომ ძალიან საინტერესო 2 კვირა გველოდება, დაიწყება 3 ივლისიდან. კონკრეტული ლოკაციებს ვებგვერდზე და ფეისბუქ გვერდზეც აგრეთვე მოვათ ავსებთ, იმედი მაქვს, რომ ამინდი ხელს შეგვიწყობს, დარწმუნებული ვარ და სად, რომელიც საათიდან რომელ საათამდე ღიაცის ქვეშ გამართება ღია მასტერკლასები და თავისუფალი დასწრება იქნება, აუცილებლად დავაანონსებ ჩვენი საშუალებებით. კი ბატონო, და ჩვენც შეგიწყობთ ხელს. რასაკვირველია, მაგის იმედი გვაქვს. გადავიდეთ პრინტის საერთაშორისო ფესტივალი Life in Style. ესეთი რას მოიცავს ასე რომ. კი ბატონო, რაც შეეხება პრინტის საერთაშორისო ფესტივალს, გასულ წელს ჩატარდა აგრეთვე და სტარტი აიღო ქალაქ ბათუმიდან, თუმცა შემდეგ ამ ფესტივალის ფარგლებში შექმნილი ნამუშევრები გამოფენილი იყო მთლიანად საქართველოს მასშტაბით. მიმდინარე წელსაც ვიწყებთ ბათუმიდან პრინტის საერთაშორისო ფესტივალს, რადგან საერთაშორისოა, ბუნებრივია იგულისხმება, რომ როგორც ადგილობრივი, ანუ ქართველი და აჭარის რეგიონის წარმომადგენელი მხატვრები, ასევე უცხოელებიც იღებენ მონაწილეობას. საუბარი არის ძველი ტექნოლოგიით და თანამედროვე ტექნიკის გამოყენებით პრინტ ნამუშევრების შექმნაზე. ანუ რეალურად, თუ კი მხატვარი ტილოზე ხატავს, ან მუყაოზე ხატავს, თუ კი თიხის კერამიკოსი თიხაზე მუშაობს, ეს არის მიმართულება, როდესაც ხელოვანი დაზგაზე აკეთებს ნამუშევარს. ეს ნამუშევარი არის ისეთივე ორიგინალური, როგორც ტილოზე გაკეთებული ნამუშევარი, და შემდეგ ხდება უკვე ამის თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით ამოპრინტვა და ბევრი ასლის დამზადება. აქ ესეც არის შემოქმედება, რომელიც კარგად არის შერწყმული ძველი ტრადიციები და თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება, და ესეც არის ხელოვნება, რომელიც დღეს იქნება კონკრეტულად ამ ფესტივალის ფარგლებში იქნება და არის ამ ფესტივალის საკუთრება. იქნება წარმოდგენილი მიმდინარე წელს როგორც ლითოგრაფიური, ანუ ლითონზე ნაკეთობანი, ლინოგრაფიური, ანუ ლინილიუმზე გაკეთებული ნამუშევრები. ძალიან საინტერესო როგორც მეთოდოლოგიის თვალსაზრისით, ასევე შემდეგ უკვე შექმნილი ნამუშევრების თვალსაზრისით, და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი რაც არის აგრეთვე, სწორედ აი ამ პრინტი არის ხელოვნების ის მიმართულება, რომელსაც ყველაზე მეტი კომერციალიზაციის საშუალება აქვს, ვინაიდან ალბათ დარწმუნებული ვარ თქვენას თავისუფალ დროს, ისევე როგორც მე, ჩემი შვილები და უამრავი ჩვენი ახლობელი დიდი სიამოვნებით ატარებს როგორც დაპრინტულ მაისურს, კეპს, ჩანთას, ასევე ყველგან სახლში და ოფისში სდევს ხოლმე ფინჯანი
რითაც ყავას მიირთმევთ და რომელიც ასევე ძალიან საინტერესო პრინტია და განსაკუთრებით პოპულარულ სარგებლობს ახლა ახალ კი ბატონო და განსაკუთრებით გემრიელი იქნება ხოლმე დილით ბათუმში განსაკუთრებით ყავა რომელიც მხოლოდ კონკრეტული ხელოვანის მიერ გაკეთებული სპეციალურად აი ამ რაღაც კი ბატონო და ბოლოს მინდა კითხოთ ბატონო თეონა როგორც წესია მაგალითად ბათუმის ხელოვნების ცენტრში გამართულ ღონისებებს ნაკლებად ესწრება მაყურებელი იგივე კლასიკური საღამო იქნება თუ ფოლკლორული ანუ რას უკავშირებთ თქვენ აი რატომ არ მიდის მაყურებელი ეს არის პიარის პრობლემა თუ ეს არის მაყურებლის პრობლემა მაყურებელს არ აინტერესებს ზოგადად ეცით აუდიტორიის მოზიდვა ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი გამოწვევა რომელიც წინაშე დგას არამხოლოდ აჭარის რეგიონში მოქმედი კულტურის ორგანიზაციები არამედ საქართველოსში და არამხოლოდ საქართველოსში შეგვიძლია თამამად ვთქვათ ასევე უცხოეთშიც ძალიან ბევრი გვიფიქრია ამასთან დაკავშირებით აგრეთვე გქონია არაერთი კონკრეტული ტრენინგი ღონისძიება კვლევა ჩავატარეთ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ჩავატარეთ აგრეთვე კვლევა, როგორც გითხარით, იმისთვის, რომ მიგვეგნო ყველაზე მთავარია პრობლემის იდენტიფიცირება და შემდეგ უკვე ძალიან მარტივი არის ხოლმე განსაკუთრებით მსოფლიო გამოცდილების გათვალისწინებით ამ პრობლემის საპირწონე ნაბიჯების გადადგმა. მეცაც გეტყვით, უკვე მეხუთე წელია სამინისტრო კონკრეტულად თეატრებისა და მუსიკალური ცენტრისათვის ბრიტანეთის საბჭოსთან თანამშრომლობით აკეთებს ხოლმე ეს უწყვეტი რგოლი იყო ხუთწლიანი ტრენინგ კურს, თუ როგორ უნდა მოვიზიდოთ აუდიტორია ამ შემთხვევაში. საუბარი იყო არამხოლოდ თეორიული კურსის მოსმენაზე, არამედ მაგალითად გასულ წელს თითოეულ ამ ორგანიზაციაში, სამი თეატრი და პლუს მუსიკალური ცენტრი, ანუ ოთხივე ორგანიზაციაში თითო თვით იმუშავა ბრიტანელმა ექსპერტებმა, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს სწორედ ამ მიმართულებით. როდესაც საუბარი არის რა მიზეზი შეიძლება იყოს, ძალიან ბევრი მიმართულებით მოგვიწია ფიქრი და ძალიან რთულია ერთი კონკრეტული მიზეზის დასახელება გულწრფელად რომ გითხრათ. სადღაც არის მნიშვნელოვანი ალბათ ისიც რომ ტრადიცია ნაკლებად არის შემორჩენილი ჩვენთან, ვინაიდან ის მთავარი სეგმენტი, რომელიც დღეს დამთვალიერებლის, მაყურებლის, მსმენელის სახით უნდა დადიოდეს მსგავს ღონისძიებებზე, ეს არის ჩემი თაობა, რომელმაც გამოვიარეთ 90-იანები, მაშინ როდესაც მოზარდები ვიყავით, როდესაც გვიყალიბდებოდა ყოველდღიურობის ტრადიცია და როდესაც არისო ეს შესაძლებლობა. ასევე ჩემი თაობის შვილები, რომელსაც ჩემმა თაობამ უნდა ვასწავლოთ და ჩაუნერგოთ ეს ტრადიცია. ამიტომ ვფიქრობ, რომ ცოტა უფრო დროში მეტი ხანი დაჭირდება, მაგრამ ეს ყველაფერი არის გამოსწორებადი, გარდა ამისა ის რომ უნდა გააქტიურდეს სამარკეტინგო მიმართულებით მუშაობა, ის რომ უნდა გააქტიურდეს პიარის მიმართულებით მუშაობა და მაქსიმალურად უნდა გააკეთოს თითოეულმა ორგანიზაციამ იმისთვის რომ ინფორმაციის ხელმისაწვდომობა იყოს უზრუნველყოფილი, ამაზე ბუნებრივია არ ვდავობთ არავინ. ასევე მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელიც სამწუხაროდ ამ ეტაპზე ნაკლებად ყურადღება მიქცეულია, ეს გახლავთ აუდიტორიის სეგმენტიზაცია. ანუ არ შეიძლება ღონისძიება გაკეთდეს ყველასათვის, ღონისძიებას უნდა ქონდეს კონკრეტული სეგმენტი, ვისთვის კეთდება. როდესაც განსაზღვრული იქნება და იდენტიფიცირებული სამიზნე ჯგუფი, ვისთვისაც კეთდება ეს ღონისძიება. შემდეგ მარტივი არის კონკრეტულად ამ სამიზნე ჯგუფს მივაწოდოთ უკვე ინფორმაცია აღნიშნულ ღონისძიებასთან დაკავშირებით. ანუ ამ მიმართულებით მუშაობა საკმაოდ ინტენსიური დაწყებული გვაქვს, როგორც სამინისტროს გლობალურად, ასევე თითოეულ ორგანიზაციას და მე დარწმუნებული ვარ, რომ შედეგები გაცილებით უკეთესი იქნება. აქვე მინდა გითხრათ, რომ მაგალითად დადებითი ტენდენცია, აშკარა დადებითი ტენდენცია შეიმჩნევა სამუზეუმო სფეროში. ჩვენ ყოველთვიურად ვაკეთებთ სტატისტიკას, როგორც მუზეუმები და მოუკიდებლად ასევე ინფორმაცია ჩვენ გვეგზავნება და დღეს მონაცემებით, სადღაც მეორე კვარტალი ჯერ კიდე არ არის დამთავრებული, თითქმის ორჯერ და სამჯერ უფრო მეტი გააჩნია მუზეუმს ვიზიტორი არის დაფიქსირებული, ვიდრე გასული მთელი წლის განმავლობაში. მადლობა ქალბატონო თეონა, წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა მოწვევისათვის. თეონა ბერიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში ზაფხულში დაგეგმილ ღონისძიებებზე.